საქართველოს ნაბის კიდევ ერთი წინასაარჩევნო შეხვედრა, რომელმაც დაპირისპირების ფონზე ჩაიარა წალენჯიხაში სოფელ ობუჩი მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ნაჭყპიამ მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. მან შეტრებილებს კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდა. ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე მხარდამჭერმა შეხვედრის ჩაშლას სცადა მათ საქართველოს ნაბის წარმომადგენლებს თაღლითები და ქვეყნის მოღალატები უწოდეს, რასაც შეხვედრა შემოხლა მოხდა. ეს ყველგან მოხდება და ყველგან იქნება, იყო ერთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი დეპუტატების კანდიდატად ზუგდიდან ალასანი. ამ შეხვედრაზე ზუსტად იგივე ტიპიური შეკითხვა დაესვა ივანიშვილს. თითქოს და მეგრელებზე, მეგრელები განაცხენებული არიან, თბილისში ცუდად მოიხსენიებენ მეგრელებს და რაღაცა ასეთი მიდგომა იყო ორივე შეკითხვაში დაფიქსირებული.